Moskovis Opel Mers, Latvis Helis Uplebam, Koranashi Tchorebis Upleba Armisa, Yuri Lushkoma, Tchorebis Uplebis Tchonit Latvias Tavad Mimarta Prometits Rigam Lushkovi persona non grata Gamuats Hadagadets Watilabazi Arts Lushkovis Mir, Latvis Economicashi Chadabuma Investitia, Maimokmeta Helis Uplebamas, Criticuligamun at Kwame Bivera Patia, Yuri Lushkovi Medvedemotanam de Bobidan Gasulitli September Shikata Visupla. Latvijos ხელისუფლების განცხადებით მოსკოვის ყოფილი მერი იური ლუშკოვი ქვეყანამ შავ სიაში შეიყვანა. Ლატვიის საიმიგრაციო სამსახურმა კი უკვე დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ლუშკოვმა ქვეყანაში ცხოვრების ნებართვა ითხოვა. Გიახმე ვადასტურებ, რომ საიმიგრაციო სამსახურმა მიიღო თხოვნა მოსკოვის ყოფილი მერისგან ლატვიაში ცხოვრების უფლების მიღებასთან დაკავშირებით. Მიმართვის გაგზავნა კი იმ ინვესტიციების საფუძველზე მოხდა, რომელიც ლატვიის ეკონომიკაში ჩაიდო. Ლატვიის საიმიგრაციო კანონის თანახმად, იმ შემთხვევაში, როცა უცხოელი ქვეყანაში ცხოვრების უფლებას ითხოვს, მისი უძრავი ქონების ღირებულება 100.000-დან 200.000-მდე დოლარს უნდა შეადგენდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მსურველის ლატვიის ბანკის ანგარიშზე 400.000 ამერიკული დოლარი უნდა ირიცხებოდეს. ოფიციალური ინფორმაციით ლუშკოვის მიმართვაში ნათქვამია, რომ მოსკოვის ყოფილ მერს ლატვიაში 285.000 ევრო აქვს დაბანდებული და ამავე დროს ქვეყანაში უძრავ ქონებასაც ფლობს. Მიუხედავად ამისა, ლატვიის შინაგან საქმეთა მინისტრმა განცხადება ლუშკოვის შავ სიაში შეყვანასთან დაკავშირებით უკვე გააკეთა. ლუშკოვი არის ადამიანი, რომელსაც ჩვენი ქვეყანა არ უყვარს. მიკვირს, რატომ შეაჩერა არჩევანი ლატვიაზე. Შავ სიაში მისი შეყვანის მიზეზი კი მოსკოვის ყოფილი მერის ლატვიისადმი დამოკიდებულება. ის ჩვენს ქვეყანას საკუთარი მიზნების განსახორციელებლად იყენებდა. მისი მიზანი ლატვიის ეკონომიკის განვითარება არასდროს ყოფილა. Ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრის თქმით, ლატვია ლუშკოვის წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებაში მოსკოვის მონაწილეობის მიღებას თხოვს. რიგა ლუშკოვის მიერ ლატვიაში დაბანდებული ფულის წარმომავლობის გარკვევა შეეცდება.